არჩევნების წინ დავინტერესდი თინეიჯერების არჩევნით. აი ჟურნალშიც ესე იგი შევიტყე რომ აი ესეთი ადამიანები არიან: პატა 18 წლის, ანკა 19 წლის და ქეთი 20 წლის. ეცა 20 წლის რატომ არის ისევ თინეიჯერი ვერ გავარკვია, მაგრამ ჩავიკითხე ეს სტატია და ძალიან მომწონს ნაციონალები და რა ვქნაო ასე ამბობენ ძვირფასი თინეიჯერები. ზა პრინციპში ამ ქვეყანაში ეგრეა. აი თავრობას ვინც აძლევს ხმას ის 1-2 წლით ახალგაზრდულად გამოიყურება. აბა გაჩაჩილაძეს რომ მიცა იმ 18 წლის ბიჭმა ხმა კი გავდა ერთეში 80 წლის მოხუც. აი ახლა რეკლამიცინის დრო არის. რეკლამიცინი ჩვენს ეთერში. საბერძნეთის ტერიტორიაზე ნაპოვნია უნიკალური არქეოლოგიური ნიმუშები, რომელიც გახლავთ პირველი ქართული ოპოზიციონერების მანუსკრიპტები. ეს არის პირველი ქართული პოლიტიკური ოპოზიციური რეკლამის ხელნაწერი. ამ მანუსკრიპტების ქართული წარმომავლობა დასტურდება იმით, რომ ისევე როგორც თანამედროვე ქართული ოპოზიციური სარეკლამო სატელევიზიო გოლები, ეს მანუსკრიპტებიც გამოირჩევა განსაკუთრებული უნიჯობით და მდორე ხარისხით. სწორედ ამ ნიმუშების აღმოჩენის შემდეგ დასტურდება კიდევ ერთი გამონათქვამის ქართული წარმომავლობა, რომელიც შემდეგ ბერძნებმა მიითვისეს და აქციეს ოლიმპიადის მთავარ ლოზუნგად. საუბარია გამონათქვამზე: თავარია მონაწილეობა და არა გამარჯვება. თანამედროვე ოპოზიცია ტრადიციების საუკეთესო გამგრძელებელი. თავარია მონაწილეობა და არა გამარჯვება. გაწოხებთ უმუშევრობა. გააქვთ ამბიციები. გსურთ დიდი თანამდებობა. გინდათ დიდი ხელფასი. Exit Poll. უმოკლესი გზა ბედნიერებამდე. Exit Poll. მინისტრის პორტფელის გასაღები. Exit Poll. უტყუარი წარმატება კარიერაში. მიიღეთ მხოლოდ ექიმის რჩევით, რადგან Exit Poll-ს აქვს უკუჩვენებები. ისეთები როგორიცაა ოფლიანობა, შიშის გრძნობა და ეიფორია, გულმავიწყობა, ქალაქში თავისუფლად გადაადგილების კომპლექსი, უძილობა და ცუდი სიბერე. თუ თქვენ ყოველივე ამის არ გეშინიათ, მაშინ Exit Poll-ი თქვენი წარმატების საწინდარია. ჩაატარე Exit Poll-ი და გახდი მინისტრი. ჩვენს ტელემაღაზიას თქვენთვის აქვს ახალი შემოთავაზება. ეს გახლავთ ცერათითი. შეიძინეთ ცერათითი ახლავე და თქვენ მიიღებთ 17%-იან ფასდაგლებას. თუ თქვენ შეიძინეთ ცერათიც, მას საჩუქრად მოყვება ფრჩხილი, იმედი და საარჩევნო ბიულეტენი. ეს ცერათითი დაგეხმარება სხვა თითების გაერთიანებაში. თუ თქვენ ორ ცერათით შეიძინეთ, მაშინ მას საჩუქრად მოყვება კიდევ ერთი ცერათითი ოღონდ ფეხის. რაც მთავარია, ეს ცერათითები თქვენ შეგიძლიათ იხმაროთ როგორც სამკაული, ანუ გაიკიდოთ სხეულის ნებისმიერ ადგილზე, ან გაიკეთოთ ყურზე როგორც საყურე, ან უბრალოდ გაიკეთოთ. დარეკეთ ახლავე ნომერზე 5 და შეუკვეთეთ წარმატების მომტანი ცერათითები როგორც ხელის, ასევე ფეხის. ცერათითის გასაკეთებელი ჯერ კიდევ ბევრია. ჩვენ ვაგრძელებთ პირდაპირ ეთერში მუშაობას და საარჩევნო უბნიდან ჩაგვერთვება ჩვენი კორესპონდენტი. მოგესალმებით კორესპონდენტო, რა მდგომარეობაა საარჩევნო უბანზე? როგორი ვითარება? მოგესალმები ვასკო, საარჩევნო უბანზე ისეთი სიმშვიდეა, რომ აი მე ჩიტების გალობაც კი მესმის. აი შესანიშნავია. ესა სამთავრობო გუნდში აღნიშნავენ, რომ ეს არჩევნები წინა არჩევნებისგან განსხვავებით საკმაოდ ასე იგი დიდი აქტივობით გამოირჩეოდა და ადგილზე რა ვითარება? იცი რა, სიმართლე რომ გითხრა, ეგეც მე საერთოდ ვერაფერს ვერ ვამჩნევ აქ ჯერჯერობით. ეს რა იყო რომ ირაკლი? ეს ისეთი არაფერი, უბრალოდ პოლიტაქტივისტები თამაშობენ კალათბურთს საარჩევნო ყუთებით. ეს დილიდან ასე ნუ მიაქცევთ ყურადღებას არაფერია. აჰა. და უცხოელი დამკვირვებლები ვინ არიან მოვლენილი? უცხოელი დამკვირვებლები არიან ულამაზესი მისტერ გლაზოვსკი და მისი მეგობრები. და რამე ექსცესები ხომ არ მომხდარა საარჩევნო უბანზე? იცი რა, დღის პირველ ნახევარში დაფიქსირდა ესეთი ფაქტი, რომ ნაციონალური მოძრაობის დამკვირვებლებმა ჩაყარეს ბიულეტინები საარჩევნო ყუთში, მაგრამ შემდეგ აღმოჩნდა, რომ აქტივობა იყო დაბალი და მათ მოუწიათ ამ ბიულეტინების ნაწილის უკან ამოღება. და აი ამის გარდა რამე სხვა შემთხვევა ხომ არ მომხდარა? სხვათაშორის დაფიქსირდა ერთგვარი კურიოზული ფაქტიც კი. ჭანტურიას ერთ-ერთი აქტივისტი ეწეოდა ნაციონალური მოძრაობის პროპაგანდას. საოცარია. ირაკლი, აი ახლა მე გავეცანი Exit Poll-ის შედეგებს და ხმების 60% აიღო უგულაო, ხო, ალასანია 18% დააგროვა. ასეთ შეკითხვა მიჩნდება, თუ ასეთი დაბალი აქტივობა უბნებს, აი საიდან მოიტანეს ეს შედეგები?
იცი რა ხდება, ვაციკო, მოგახსენებთ ახლავე, საარჩევნო უბნებზე მართლაც დაბალი აქტივობაა, მაგრამ აქ დაფიქსირდნენ ზოგიერთი ისეთი გულმხურვალე, გულანთებული ამომრჩევლები, რომლებიც რამდენიმეჯერ მოვიდნენ საარჩევნო უბანზე და მისცეს ხმა. ასევე მინდა მე ერთ ესეთ ფაქტზე გავამახვილო ყურადღება. მე რამდენიმე წუთის წინ ვესაუბრე ერთ-ერთ ევროპელ დამკვირვებელს, რომელმაც გულახდილად მითხრა, რომ ის ძალიან განცუფრებული იყო. ევროპაში როდესაც არჩევნები ტარდება, და ორი თვით ადრე ტელევიზიები და საერთაშორისო დამკვირვებლები ხალხს აჩვევენ იმ აზრს, რომ მართველმა პარტიამ უნდა გაიმარჯოს არჩევნებში 57%. ამ შემთხვევაში ხალხი ბოიკოტს უცხადებს არჩევნებს და არ მიდის, რის გამოც ძალიან დიდი წუხილი გამოთქვა მან. და მან ასევე აქვე დასწინა, რომ ის ძალიან განცვიფრებულია და თქვა, რომ საქართველოში არჩევნებზე ხალხი არ უნდა მოსულიყო. დიდი მადლობა საარჩევნო უბაზე მომუშავე კორესპონდენტო. მე შეგახსენებთ, რომ ეს იყო გადაცემა აბები ვასიკო ოდიშვილისგან. არ მიიღოთ სხვა აბები. არაფერი არ მინდა, უგულავა მერია, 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 უგულავა მერია. არაფერი არ მინდა, უგულავა მერია, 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 უგულავა მერია.